ბეგო, ძალიან მიხარია, რომ დღევანდელი ჩვენი გამოცანა ლექსი ავტომობილებს ეთმობა. რა თქმა უნდა, ვახოძია, აბა სულ მსახიობები, მუსიკოსები, მრავალფეროვნება გვჭირდება. გეთანხმები. მაგრამ თქვენ იცით, რომ ამ გამოცანა ლექსის გარდა მე კიდევ ორი ლექსი მაქვს მძღოლებზე. მძღოლებზე, ბეგო? წაგვიკითხავ? მიდი აბა. პირველი ლექსი. მძღოლისათვის მთავარია, რომ არ მოხდეს ავარია. ყოჩაღ ბეგო, მართალია, მართალია. აბა მეორე ლექსი? ვერ აგიწერთ ამის ხილვით ვისტრესები როგორ, როცა დიდი ჯიპით დაქრის ახალგაზრდა გოგო. ბეგო, შენ უკვე არ ხუმრობ. კარგი, მოდი ახლა ჩვენს გამოცანა ლექსს დავუბრუნდეთ. თქვენ უნდა გამოიცნოთ ავტომობილის მარკა, რომელიც ლექსში იქნება გამოტოვებული. ბეგო, აბა დაიწყე. გერმანია აწარმოებს ამ დიდებულ ავტომობილს. საიმედო მოტორი და გადაცემათა კოლოფი. თუ გაფუჭდა მძღოლს ნამდვილი, დაეწყება მერე სტრესი, იმიტომ რომ ამ მანქანის მარკა არის. აი ეს თქვენ უნდა გამოიცნოთ. ჩვენ კიდე დაგემშვიდობებით. კარგად.